სტუდიაში შემოგვერთდა თბილისი სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, ბოხუას სახელობის გულცის ხელძარღვთა კლინიკის დირექტორის მოადგილე, პროფესორი ბატონ მამუკა ბოკუჩავა. მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მომზადებისთვის. გილოცავთ დღევანდელ დღეს სვეტის ხელობას. დიდი მადლობა. ბატონ მამუკა, ძალიან აქტუალურია ის თემა, რაზეც დღეს ჩვენ გვიწევს საუბარი. ეს არის სისხლძარღვებთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც ძალიან ბევრს აწუხებს. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში სქესსაც აქვს მნიშვნელობა. თქვენ დამიდასტურეთ, ან ვარყავით თუ არ ვამბობ სწორად, რომ ქალბატონებში უფრო მეტად არის გამოხატული ეს პრობლემები. მე მინდა კითხოთ, პირველ რიგში სეზონურობაზე გავამახვილოთ ყურადღება. გარდამავალი ეტაპი გავი არეთ, უკვე საფხულის პერიოდია და აი რამდენად იჩენს ხოლმე, რამდენად მწვავდება ამ პერიოდში პრობლემები, რომლებიც სისხლძარღვებთან არის დაკავშირებული. რაც შეეხება გენდერულ ბალანსს, რაც თქვენ ახსენეთ, აქ სიზარღვის პათოლოგიაზე თუ იყო ლაპარაკი, ყველაზე უფრო გავრცელებული ესაა ვენების პათოლოგია, რომელიც რა თქმა უნდა სეზონურობის თვალსაზრისით საფხულში უფრო იჩენს თავს და ზრდასრული მოსახლეობის, ეს არ ამარტო ჩვენი სტატისტიკა, მსოფლიო სტატისტიკა, 60-70% აქვს ქრონიკული ვენური დაავადების ესეთური ფორმა. ქალბატონებში, რა თქმა უნდა, უფრო ჭარბობს და დაახლოებით 4-ჯერ აღემატება ქალბატონების რაოდენობა ამ პათოლოგიით ისევ მამაკაცებს. იმიტომ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ რისკ ფაქტორებს, რომელიც არის წინაპირობა დაავადების განვითარებას. ერთ-ერთი ძირითადი რისკ ფაქტორი არის ორსულობა და ორსულობის რაოდენობა. აქედან გამომდინარე, ქალბატონები რა თქმა უნდა ჭარბობენ და გენეტიკური ფაქტორი მეორე. ამიტომ ზოგადად ანუ რისკ ფაქტორს მაინც ეს წარმოადგენს, ხო, გენეტიკური ფაქტორი და ქალბატონებში თქვათ აი რაოდენობაც შეგზინებს და ორსულობის კი. აქედან გამომდინარე, გავრცელების სიხშირე ამიტომ არის ქალბატონებში. იმიტომ ქვია ამ დაავადებას ქრონიკული ვენური დაავადება, რომ დაავადების თვითონ განვითარების თვალსაზრისით და მსოფლიო სტატისტიკას მოიყვან კიდევ ერთხელ, თუ დაავადება არ იქნება დროულად მიხედული და ამ დაავადებას აქვს იმ სტატისტიკის კლასიფიკაციის მიხედვით, რომელთა ჩვენ ხალხ ხელმძღვანელობთ, ეს არის სიაპის კლასიფიკაცია ევროპის. თქვათ ამის შესახებაც, რა ქვია სტადია დაავადების პირველი კლასი. დიახ, არის ნულოვანი სტადია, ანუ C0, ეს არის სტადია და ყველაზე დიდი პაციენტთა რაოდენობა სწორედ არის ამ. როდესაც შეიძლება პაციენტს არავითარი ვიზუალური გამოვლინება არ ჰქონდეს კიდურებზე, მაგრამ უკვე აქვს ის სიმპტომები, რომელიც ახასიათებს ვენურ უკუარისობას. ანუ რაღაც გაუგებარი, გაუგებარი სიმძიმის შეგრძნება ქვემო კიდურებში, რაღაცა წვა ქვემო კიდურებში, გაუგებარი ტკივილები, რომელიც არანაირ სხვა პათოლოგიასთან არ უნდა იყოს დაკავშირებული, მაგრამ ამას არ ახლავს ვიზუალური არავითარი გამოვლენა. ამ პაციენტთა რაოდენობა სტატისტიკურად დაახლოებით 40-დან 50%-ამდეა საერთო ქრონიკული ვენური დაავადების პაციენტთა ამ დიდ ჯგუფში. თუ დაავადება არ იქნება მიხედვილი დროულად და არ გაკეთდება შემდეგი სტადიის პრევენცია, ყოველწლიურად დაახლოებით პაციენტთა 4% გადადის უფრო დაბალი ჯგუფიდან შემდეგი სტადიის დაავადებას. როგორც გითხარით, არის 6 სტადია. პირველი სტადია C1 ეს არის, როდესაც შეიმჩნევა ქვემო კიდურებზე ეგრეთ წოდებული ობობისებური კაპილარული ქსელი და ეგრეთ წოდებული რეტიკულური ვენები, როდესაც ვენის დიამეტრი გაგანიერებულის არ აღემატება 2 მმ, უფრო დიდი ზომის დიამეტრის, ეს უკვე ვარიკოზული ვენებია და ეს არის მეორე სტადია დაავადების, ანუ დიდი ვარიკოზული ვენები შეგიმჩნევათ ყველას აქ ახლობლობაში. მესამე სტადია, ეს არის დაავადების ის ფორმა, რომელსაც ახასიათებს უკვე შეშუპება ქვემო კიდურის, რომელიც როგორც წესი ვითარდება დღის მეორე ნახევარში და მოსვენების შემდეგ დილით ქრება. მეოთხე სტადია გინახიათ პიგმენტური ცვლილებები კანზე, როდესაც მოყავის ფერფლის კანი ჩდება წვივრის განსაკუთრებით ქვემო მესამეში. მეხუთე სტადია, ეს არის დაავადების, როდესაც არის ტროფიული ცხვირი შეხორცებული და მეექვსე სტადია, ეს არის აქტიურად მიმდინარე ტროფიული ცხვირი, რომელიც საკმაოდ ძნელად ხორცდება, საკმაოდ ხანძლივად შეხორცებადია და საკმაოდ ბევრ პრობლემას უქმნის, არამარტო პრაციეც, არამედ მის ოჯახის წევრებსაც და ახლობლებსაც, იმიტომ რომ მისი მოვლენარი საკმაოდ რთული. და თქვათ, აი დაავადების აღმოჩენის შემთხვევაში, ბატონ მამუკა, თუ კი დროულად მიმართა თქვათ პაციენტმა და მიყვება ექიმის მიერ დადგენილ წესებს მკურნალობისა, რა ფორმით ხდება თქვათ აი მკურნალობა, რა ეტაპებს გადის პაციენტი? აქ არის თქვათ მედიკამენტოზური მკურნალობა თუ აი რა მოსვენება ახსენეთ ახლა, თქვათ აი გადაღლა, სამუშაო პირობებს თუ აქვს მნიშვნელობა, ასევე სპორტულ დატვირთვას, ცხოვრების წესს და ასე შემდეგ. აი და რა შედეგი შეიძლება მივიღოთ იმ შემთხვევაში, თუ კი ექიმთან შეთანხმებით სწორად მიმდინარეობს პაციენტის მკურნალობა? იკურნება თუ არა საბოლოოდ?
აქ იყო ზოგადად აღებული ძირითადად და კვლევაში მონაწილეობდნენ ზოგადი პროფილის ექიმები, რომელთანაც პაციენტები მიდიოდნენ აბსოლუტურად სხვა ჩივილებით. თქვათ, მაღალი არტერიული წნევის გამო, თქვათ, გაციებულები იყვნენ ვირუსული ინფექციის გამო, რინიტის გამო, სხვადასხვა ჩივილებით. და როდესაც ექიმი, ზოგადი პროფილის ექიმი უწევდა მათ გამოკითხვას ვენურ დაავადებასთან დაკავშირებულ სიმპტომებთან, გაიყვეს საოცარი დიდი ისეთ სტატისტიკა. 10-დან 8 პაციენტს აბსოლუტურად სხვა ჩივილით მისულს აღმოაჩნდა ვენური დაავადების სხვადასხვა. ანუ საკმაოდ ფართად გავრცელებული და ფართად გავრცელებული. ხა წარმოიდგინეთ დაახლოებით იგივე სტატისტიკა ჩვენ მივიღეთ. იგივე და სტატისტიკა დაახლოებით ჩვენთან ჩართული გავკვლევაში დაახლოებით 4500 პაციენტი ქართული ყრიდა და მივიღეთ დაახლოებით იგივე შედეგი. ანუ გავრცელებიდან მიხედვით, ხა რატო აი თქვენი კითხვიდან წამოვიდა ჩვენი პასუხით. იმდენად დიდია გავრცელება, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ქვეყანაში არსებული სპეციალისტები ამ დარგის მარტო ვერ აუგავთ ამ პაციენტების მართვას. ამიტომ ჩვენი განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში ხშირი შეხვედრები ზოგადი პროფილის ექიმთან ჩვენ კოლეგებთან არის გაპირებული, იმიტომ დაავადების საწყის სტადიაზე, ანუ იმ სტადიაზე, რომელსაც ჰქონდა ლაპარაკი, რომელსაც ოდესაც ექიმი თვლის, რომ ეს პაციენტი ჯერ არ არის მის გასაგზავნის სიზახთა სპეციალისტთან და აქვს პირველი სიმპტომები. რა თქმა უნდა, დროზე უნდა იყვნენ ისინი ჩართულები და მათ უნდა მართონ ეს პაციენტთა ეს ჯგუფი. რაც ეხება მკურნალობის მეთოდებს, რა თქმა უნდა, ერთი მეთოდი ესეთი მკურნალობის არ არსებობს, აქ არის კომბინირებული მკურნალობა. იმიტომ თქვენ ახსენეთ მედიკამენტური თერაპია, მედიკამენტურ თერაპიასთან ერთად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კომპრესიულ თერაპიას, ანუ სპეციალური ელასტიური ტიკოტაჟის დარება საჭიროების შემთხვევაში. არის უამრავი ქირურგიული მეთოდები და დღეს მინდა სიამოვნებით გითხრათ, რომ ბევრ კლინიკაში საქართველოში უკვე დანაგილია მკურნალობის ის თანამედროვე მეთოდები, რომელიც სოფლიოში იხმარება. მიუხედავად ამისა, ერთიანი ერთი მეთოდი მკურნალობის არსად არ არის მიღებული. ინდივიდუალური. ინდივიდუალური მიდგომა, ყველა მეთოდს აქვს თავისი ჩვენება, ყველა კონკრეტულ პაციენტს აქვს თავისი მკურნალობის მეთოდის შერჩევა და ეს დაავადება, ამ დაავადებას სწორედ იმიტომ ქვია ქრონიკული ვენური დაავადება, რომ ერთი რომელიმე მეთოდით, თქვა, იგივე ქირურგიული მეთოდით, როდესაც მოშორებული იქნება ვიზუალური გამოვლინება, ეს არ ნიშნავს, რომ პრობლემა საბოლოოდ მოგვარებულია. სტატისტიკაც ეგეთი, ოპერაციის შემდეგ დაახლოებით 20-25% პაციენტების ნაოპერაციები კიდევ არის რისკ ჯგუფში, რომ გამოვარდეს სხვა ადგილას, გამოუჩნდეს სხვა კიდევები და ვარიკოსები. აი და სწორედ გავაგზავნოთ ახლა ეს თემა და ეთერს მიღმა გკითხეთ, რადგანაც ძალიან ბევრი ადამიანი მეკითხება გარშემო, თვითონ ჩემს ოჯახში, ჩემს გარშემო ძალიან ბევრს აწუხებს ეს პრობლემა. გარდა იმ ქალბატონებს, განსაკუთრებით სანამ ასაკში შევლენ, აწუხებთ მხოლოდ კოსმეტიკურად და ცდილობენ თქვათ ქირურგიული ჩარევით მოიშო რომ ის ადგილის, რომელიც განსაკუთრებით არის გამოკვეთილი, მაგრამ ეს ამით არ გვარდება პრობლემა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, შესაძლოა და არის რისკ ჯგუფში ეს ადამიანი, რომ მომავალში კიდევ დაჭირდეს ასეთი. მე ძალიან ბევრ ადამიანს ვისწავლი ისეთ, რომელსაც უამრავი ეს ოპერაცია აქვს გაკეთებული და არ ჩერდება. აი რას ურჩევთ ასეთ დროს ადამიანს? აი რა დროს უნდა მიმართოს? თუ კი ოპერაციას გავიკეთებთ და კიდევ რისკ ჯგუფში ვართ, აი აქვს თუ არა მაშინ ასეთ დაგეგმილ ოპერაციას აზრი და რა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში? გარკვეულწილად რა თქმა უნდა აქვს აზრი. კალბატონი თulis რომ მისთვის ხა ესთეტიურად მიუღებელი ის რაც არ ჩვას ქვემო კიდურებზე, რა თქმა უნდა გადაწყვეტილებას ღებულობს ის ექიმის შევასთან ერთად, რა თქმა უნდა. მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა ყველა იმ რეკომენდაციის შესრულებას, რომელსაც მას მისი ოპერატორი, ანუ ქირურგი ურჩევს პოსტოპერაციო პერიოდში. ეს არის გარკვეული პერიოდი ელასტიური ტრიკოტაჟის დარება, ისევ არანაირად არ უნდა მოიმატოს პაციენტმა წონაში ოპერაციის შემდგო პერიოდში და უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა ის რაც თქვენ ახსენეთ, ეს არის აქტიური ცხოვრების რეჟიმი. თუ პაციენტი მუშაობს ისეთ პირობებში, რომელიც ხანგრძლივ ჯდომასთან და დგომასთან არის დაკავშირებული, ან ცხელ პირობებში მუშაობს, ხო არის ცხელ გარემოში. ხო, ნუ მაგალითად აი საცხობში მუშაობს. საცხობში მუშაობს. ამიტომ ყოველთვის ეს არის რაღაც გარკვეული რისკი. ამის გამო ჩვენ ვერ მივცეთ რეკომენდაციას, რა თქმა უნდა, რომ მათ პროფესია შეიცვალონ, მაგრამ ყოველთვის ვთხოვთ ერთ რამეს, რომ სამსახურიდან და სამუშაოდან თავისუფალ დროს მაქსიმალურად დააბალანსონ ის რეჟიმი, რომელიც აქვთ მათ სამსახურში. კერძოდ იარონ ფეხით იმოძრავონ ბევრი, ირბინონ, ივარჯიშონ, ისურავონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჯანსაღი ცხოვრების წესი პოსტოპერაციულ პერიოდში არის ერთ-ერთი ძირითადი დამცავი საშუალება იმისგან, რომ არ მოხდეს რეციდივი ვარიკოზული ვენების. გასაგებია. და წონაში
Ძალიან მნიშვნელობა აქვს იმას, რაც თავიდან ვახსენე, ჩვენს ან ორსულობას, ხო, ორსულობის რაოდენობა. შეიძლება ყოფილა შემთხვევები, რომ მრავალშვილიანი დედები ყოფილა, თქვათ, ჩვენთანაც და ოპერაციას გავიკეთებია, თქვათ, ერთი მაგალითად, თორსა ხუთი შვილის დედამ გაიკეთა ოპერაცია. საბედნიეროდ მე კიდევ გააჩინა ორი შვილი. სამაგალითოა ეს, უნდა იყოს პერიოდისთვის. Და კიდევ დაჭიდა რაღაც манипуляციები, საბედნიეროდ ეხა ყველაფერი კარგად არის, მაგრამ აი ორსულობამ დაუმატა მას რაღაც კიდევ ახალი პრობლემები. Ну, я, так понимаю, да, амитом ყოველთვის რჩევას ვაძლევთ, რომ თუ არ არის ძალიან შემაწუხებელი ეს ვენები, გააჩინო რა შეიძლება ბევრი გამრავლდნენ. გამრავლდნენ და ბოლოს, როდესაც საბოლოოდ მიიღებენ გადაწყვეტილებას, მე უკვე მივხედავ ამას შემდეგ. თუმცა არავითარი ოპერაციის გაკეთება უკუჩვენება შემდგომში ფეხზე არ წარმოიშვება. აი ნინოს შეკითხოს ერთგვარად გამოეხმაურები, ხშირად ეს არის უფრო ბევრისთვის, ну, განსაკუთრებით ახალგაზრდა ქალბატონებისთვის. ვიზუალურად დისკომფორტი თქვათ, ხო? აი ამ შემთხვევაში ჩარევა რამდენად ნორმალურია? მე რაღაც აზარჩი ჩედიან, ესეც გამიგია და აღარ ჩერდებია მუდმივად ოდნავი რაღაცა გამოჩენა კანი სხეულის ნებისმიერ ნაწილზე და მაშინათ ვე მიმართავენ ექიმს, ეს რამდენად ნორმალურია? თუმცა თუ კი ჩვენ შეგვიძლია ეს დავფაროთ მაგალითად საფხულის პერიოდში რუჯით. Ручит, так можно შეიძლება, ну, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, სპეციალისტის კონსულტაციას და ერთ კვლევას, რომელიც განხილავს საერთოდ რა ხდება მაგისტრალურ სიზალში. ხა, ვენურ პათოლოგიის შემთხვევაში ულტრაბგერით დუპლექს განირება სამკვლევოს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომელიც დაახლოებით 98%-ული გრძნობელობით განხილავს სულ დიაგნოზს დაავადებს. ანუ, თუ ძირითადად განხილავს ვენები ნორმალურად ფუნქციონირებს და არის მხოლოდ ვიზუალური რაღაც კაპილარული ქსელი, თუ ეს ძალიან აწუხებს, შეიძლება აქ დაგვეხმაროთ ჩვენი კოლეგა კოსმეტოლოგებიც კი. ანუ ძალიან წვრილია ასეთი კაპილარების შემთხვევაში, შეიძლება ისე როგორც სახეზე აშორებენ, ლაზერული თქვა მეთოდებით მოიშორო. ეს манипуляция გამეორებადია და თქვა თუ რაღაცა ხდება, შეიძლება გამეორებ. თუ მაგისტრალურ ვენებში უკვე დარღვეული არის ეს ხის მიმოქცევა, ამ манипуляციის ჩატარება გარკვეულწილად რისკთან არის დაკავშირებული, იმიტომ პირდაპირ მივდივართ ჩვენ დარღვეული მაგისტრალურ სისხლის მიმოქცევის პირობებში რეციდივისკენ. მაგილას ალაგდება, მაგრამ წინას არ უჩნდა სხვა ადგილას აუცილებლად გამოვარდება. ამიტომ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, როდესაც რაღაც გადაწყვეტილებას მიიღებენ, ჯობია მივიდნენ ჯერ სპეციალისტთან, თუ უკვე ვიზუალურად ეთყობათ, სპეციალისტთან კონსულტაციის გავლის შემდეგ მიიღებენ კონკრეტულად მის შემთხვევაში გადაწყვეტილებას, უკვე ექიმი მიიცემს ამის რეკომენდაციას. ბატონ მამკა, თქვენ რამდენიმე რისკ ფაქტორი დაასახელეთ, ნუ ერთ-ერთი გენეტიკა ეს ყველა დაავადების შემთხვევაში არის მთავარი და უმთავრესი, ნუ ამ შემთხვევაშიც უნდა გაითვალისწინოს ალბათ ადამიანმა გენეტიკა, თუ მას აქვს ეს პრობლემა გენეტიკაში, პროფილაქტიკას მის მიზნით მინდა შეკითხვა დავსვა, რომ შემდგომ დაიცვას თქვათ იგივე ჯანსაღი წესი და ასე შემდეგ მიხედოს თავს. მეორე, მე როგორც ვიცი, ეს არის ბრტყელტერფიანობა, თუ ადამიანს ბრტყელტერფიანობის პრობლემა აქვს, მას ვენების პრობლემა უჩნდება, ორსულობა ვახსენეთ, აი კიდევ რისი ჩამოთვლა შეიძლება და აი ელემენტარული რჩევები თუ შეიძლება გარდა იმისა, რომ ადამიანმა უნდა ირბინოს, ივარჯიშოს, ჩასახცხორებას დაიცვას ესე. ვარღვეთ, აი მე მაგალითად, როდესაც ყოფილვარ, პირადად შემაგალითზე გეტყვით ექიმთან, ანგიოლოგთან, მას უთქვამს, რომ მაღალი ქუსლიანები ჩაიცვიო და ძალიან კარგია ეს, აი მაინტერესებს ეს, აი ესეთი ელემენტარული რჩევები. კი, ანუ მე აფერაში მაღალი ქუსლიანები ფეხსაცმელები. მაგრამ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რჩევა, რაზეც მართლა გამიხსვა ხაზით ჩემმა ექიმმა, ეს იყო აუცილებლად იარე მაღალი ქუსლებით და აი ესეთი რჩევები ქებიცეთ. მაგ მექანიზმი ხა ბოლოდან დავიწყოთ აგერ. ქაპტინო თქვენი შეკითხვიდან მაღალი ქუსლი რატო? იმიტომ რომ ქუსლი გარკვეულწილად კანჩის კუნთი როცა არის ტონუსში, კანჩის კუნთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ანუ წვივის კუნთები უკანა ჯგუფის. როდესაც არის ტონუსში და მაღალ ქუსლად გახართ ქალბატონები, ძალიან მნიშვნელოვან ტუმბოს როლს ასრულებს ეს. გარდაიცა რომ ლამაზია, თქო, იმიტომ რომ რაც უფრო ხშირად იკუმშება კანჩის კუნთი და არის ტონუსში, ვენებს აქვს სარქველები, რომელიც ერთი მიმართულებით უშვებს სისხლს პერიფერიდან გულისაკენ. ამ სარქველების მუშაობა ძალიან ეხმარება. ნუ წარმოიდგინეთ ესეთი ზანის როგორც ტუმბო, ისე გარედან, იმიტომ ეს ხმავენები ამ კუთის სიღრმეში გადის. ეს იყო ჩვენი კოლეგის ერთ-ერთი რეკომენდაციის ძირითადი მიზანი. რა შეიძლება ვთქვა რისკ ფაქტორებს, რომელსაც უკვე ვისაუბრეთ, ეს არის გენეტიკა, ეს არის ორსულობა ქალბატონებში, ეს არის гормоналов гормонების არასწორი და ვთქვათ არა ექიმის დანიშნულების მიხედვით მიიღება ჭარბი წონა, ეს არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი, ის რაც თქვენი ძანით, ანუ სახსრე მამოძრავებელი სისტემის ნებისმიერი პრობლემა და მათ შორის ბრტყელტერფიანობა, რომელიც აბსოლუტურად სხვანაირად ტვირთავს მის სახსრე მამოძრავებელი სისტემას და მათ შორის
იგივე სიზაღოვან სისტემასაც ესეთ აი სიარულსაც აქვს მნიშვნელობა, აი როგორი სიარულის მანერა აქვს ადამიანს თურმე, ანუ როგორ ადგავს ფეხებზე. ამიტომ არის რომ ბავშვობიდან მიხედავ მშობლებმა მიაქცია უყურ და ისოგი შიგნით ადგავს ფეხს, ზოგი ანუ არასწორად დადის და ეს იწვევს შემდგომში უკვე ვენების პრობლემას. რასაკვირველია და ჩვენ აი თქვენ იმასთან დაკავშირებით, მე მკვიდროი ფაქტორთან დაკავშირებით, როდესაც ქალბატონი მოდის უკვე ორსული, აი ორსულის პირველ ვადებზე, ნუ გამოაგზავნა მეანგინეკოლოგმა ჩვენთან რაღაც გარკვეული პრობლემის გამო და ჯერ არ აქვს ვიზუალური, რომ თუ ვიცით რომ გენეტიკურად დათვირთულია ანამნეზი ვენური პათოლოგი, დედას, ბებიას, ქალბატონს ვინმე აქვს წინას არ ვიცით, რომ რისკ ფაქტორი დიდია განვითარების, ამიტომ ყოველთვის ვთხოვთ, რომ ორსულობის დროს სპეციალური ელასტიური ტიკოტაჟი ატარონ, რომელიც იქნება ერთ-ერთი ძირითადი დამცავი საშუალება და პროფილაქტიკა იმისა, რომ არ განვითარდეთ ეს დაავადება. კეთილი. და ბატონო მამუკა, ბოლოს იმდენი უცნაური რამ ხდება თანამედროვე სამყაროში, რომ სხვადასხვა პროფილის ექიმებთან როცა გვისაუბრია, თქვა, აი დაავადებები, რომლებიც არც ისე დიდი ხნის წინ, წლების წინ არ გვხვდებოდა, თქვა, მცირე ასაკში, დღეს უკვე საკმაოდ შემცირებულია მათი ასაკი და მეც ვისარგებლებ ამ შემთხვევით, კითხავთ აი ამ კონკრეტულ დაავადებაზე, როდესაც ვსაუბრობ, თუ არის ფაქტები, როდესაც დაავადება შეიძლება შევხვდეთ გამონაკლის შემთხვევებში, მაგრამ მაინც ბავშვებში ან საკმაოდ ცირი ასაკში და რა შეიძლება იყოს ქრონიკული ვენური დაავადების ასა თუ ის ფორმა, თვითონ როგორც ქრონიკული ვენური დაავადების სამწუხაროდ ეგეც გაახალგაზრდა და ნუ ხა ჩვენთანაც და ჩვენი აუცხოელი კოლეგების მიერაც უკვე აღწერილია შემთხვევა, როდესაც 16-17 წლის ასაკში ვარიკოზული ვენები უკვე ყალიბდება. თუმცა რა შეიძლება ამ დაავადების ერთ-ერთ გართულებას თრომბოზები, რაზეც არის ლაპარაკი, მე პირადად მქონდა რამოდენიმე მაგალითი, როდესაც ღრმა ვენების თრომბოზი, რომელიც ერთ-ერთი ვერაგი გართულება საერთოდ ვენოპათოლოგიაში, რომელსაც შეიძლება მოყვეს ისეთი ცუდი გართულება, როგორც არის ფილტვის არტერიის თრომბოემბოლია, რომელიც შეიძლება ფატალურადაც კი დაავადდეს სამწუხაროდ. მე მქონდა შემთხვევა 5 წლის ბავშვთან და მქონდა შემთხვევა 12 წლის ბავშვთან ესეთ შემთხვევაში. აქ რა თქმა უნდა ძირითადი ფაქტორი მე როდესაც გამოიკვლეთ იყო გენეტიკური ფაქტორი, იმიტომ რომ საბედნიეროდ უკვე ხდება ქვეყანაში ჩვენთან ამის შეფასება, რამდენად გენეტიკურად როცა ვიკვლევთ რა შეიძლება და ყოფილიყო თქვა 5 წლის ბავშვთან ღმავენების თრომბოზის მიზეზი. გავარკვიეთ, გენეტიკური ფაქტორი მას ჰქონდა, მის მამას ჰქონდა თრომბოზი ახალგაზრდა მამაკაცის გადატანის სულ რამოდენიმე ხნის წინ, სანამ ბავშვი განვითარდებოდა ეს ამბავი. აქედან გამომდინარე, სამწუხაროდ ეს ხდება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მეზობელ ქვეყნებში, ჩვენ განვითარებულ ქვეყნებში, რომელშიც უზარმაზარი თანხები იხარჯება, რომ ამ დაავადებების დროულად პრევენცია მოხდეს და ახალი დიაგნოსტიკის მეთოდები და ახალი სამკურნალობის მეთოდებისთვის უამრავი თანხა არის მიმართული, მიუხედავად ამისა იქაც იგივე მიმართება და იქაც იგივე ხდება. მქონიათ კაზუისტიკური შემთხვევები, რაზეც თქვენ ქონდათ ლაპარაკი ძალიან ახალგაზრდა ასაკში და საერთოდ ჩვილბავშვებშიც კი ესეთი თრომბოზების გამოთვლით. აქ არ ამაკ ლაპარაკი თქვა თანდაყოლი რაღაც ანომალიებზე, აქ არის ხდება თანდაყოლი თავისთავად, მაგრამ აი ესეთი გართულებული ფორმა, რაც მე ხა თქვენ აღიხსენეთ, ეგეთებიც ხდება სამწუხარო. გასაგები. ამორი წრე ჩვენთვის განკუთვნილი დღე ბოლოს იქნება, აი ძალიან მოკლედ გითხრათ, ფრენის დროს, როდესაც მგზავრობთ თვითფრენავით, რამდენად აუცილებელია ჩავიცვათ სპეციალური ტრიკოტაჟი ვახსენეთ. ამას ყველაში ამშრობთ, თქვენს გიწევთ ფრენა, შეატყობით ყველა დიდ აეროპორტში. კი, ძალზე აუცილებლად გირიგებენ. ფრენის დროს ეწოდება ყველგან იყიდება პრაქტიკულად ეს წინდები. დაახლოებით 15 წლის წინ ამერიკულმა ერთ-ერთმა დიდმა ავიაკომპანიამ დელტამ ჩაატარა ესეთი კვლევა, რანდომიზირებული იყო, იმიტომ რომ ზოგიერთ მგზავრს აცმევდნენ და აიცულებდნენ ჩაეცო წინდები, ვისაც უწევდა ტრანსატლანტიკური დიდი ფრენა, ხო, ოკეანეზე, და ზოგს არ ჩააცვეს და აკვირდებოდნენ ერთი თვის განმავლობაში ამ მგზავრებს რამდენად დიდი იყო გართულებები და საოცარი შედეგი მიიღეთ, რომ ძალიან გაცილებით მეტი ჰქონდათ გართულებები იმათ, ვისაც არ ეცო წინდები. პირად გამოცილებას გეტყვით, ერთხელ არ ჩავიცვი ესე დიდი ფრენის როს წინდები და ის შეშფება, რომელიც გამოიცადა ამერიკიდან მოფრინავდი, იყო წარმოუდგენელი. ანუ თავ საკუთარ თავზე გამოსცადეთ ეს. ყოველთვის ფრენის როს მე მგვის რომ წინდებს. არა მარტო ფრენის როს, ყველას ვაძლევთ რეკომენდაციას იგივე ჩემ კოლეგებსაც და ჩვენც ხშირად ქირურგები, რომელთაც გვიწევთ დგომა ერთად და თქვა იგივე დიდი ოპერაციის დროს, რომელიც ერთ სტატიკურ დგომარებასთან არის დაკავშირებული, თვითონაში ვზივართ. საოპერაციო შეფეთქავთ პედაგოგებიც განან, სტილისტებიც განან, ანუ ყველას ვთქვით, ვისაც აქვს რაღაც ველური პათოლოგიის ანუ მიძრეკილება, პრაქტიკულად წინდები. ეს არის თქვენაც ძანეთ ფრენისტოს აუცილებელი ყველას. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და რჩევებისთვის. არ მეყოდრო. რაც თავარია, სწორი კურნალობის შემთხვევაში, თქვა რეზიუმე რომ გავაკეთოთ თქვენი ჩვენი საუბრისა, შესაძლებელია დაავადების მართვა და გართულებებისაგან თავის დაღწევა, თუ კი
თავიდანვე როცა შევნიშნოთ რაიმე სიმპტომებს, მივაკითხოთ პროფესიონალს და არ დავიწყებთ მკურნალობას მეზოპლის, ბიცოლას და ნათესავის რჩევით და ასე შემდეგ. კეთილი, ბატონი მამუკა ბოკუჩავა გახდათ ჩვენი გაცემის სტუმარი, სისხლძარღვთა ქირურგი, პროფესორი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, ბოხუა სახელობის გულ-სისხლძარღვთა კლინიკის დირექტორის მოადგილე.